გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით მეორე ეპიზოდში. ეს ეპიზოდი წინა ეპიზოდისთან ერთად გავსტრიმე, ასე რომ არ გამოტოვეთ მომავალში სტრიმები და ლაიქეთ ეს ვიდეო. გამოიწერეთ არხი და აბაჰე. თელი ლაივია თხრი არა. არ ხარ ჩემი ცოლი ტრაპნეში, ნუ იტყუები. ყურე ამას. არტა YouTube-დან არა. Fortnite არ მევასება. Wa, ku, hello. Ubububub. Ku moitunia raot. Migatsvebi. Ar gamekce. Mandiqavi. Ara, ara, ku, ara. ეგ არის. აი რა ვქნათ? წავედით კიდე. სად არის გემი ჩემი? საჭმელი მინდა ბიჭო. და სლაიმი მინდა რო ვიპოვო. აი გავსკროთ. შენ კარგად კარგად მოიქეცი იცოდე და უბრუნდები. მაგრამ აქეთ ვიყავით, მაშინ დასავლეთით წავიდეთ. ტუზიკა ბუმინიო დედიკუნ ჰა? იდეას ვიპოვე ხო? უდაბნო. საჭმელი მინდა თქო და უდაბნო ვიპოვე. რეცენდი. აი, ცოტა ავერიდოთ მაშინ ამას. ჩო უდაბნოში. არა, სოფელი შევიდეთ მოდი, ჯანდაბას. მაგრამ საჭმელი არ გვაქვსო. არა, არა, ეს ვიც საათს არის, კაროჩ. ჯერ საჭმელი ვიშოვოთ და მე დაუბრუნდები აქ. სამ ბუმ როგორ ხარ? კარგად თავად. სადა ვართ? როგორ სატამოსვართ? ვილიჯი სადებნა წადი. ხო, მაგას წვაკეთებთ ხო. მაგრამ ჯერ სანამ ვილიჯი სადებნა წავალ, საჭმელი მინდა რომ ყველაზე ხარ. აჰა, ძროხები. მიშკა და არქვი. ო, ბა მიშკა? მიშკა? ჩემი ცოლის საპატივსაცემულოდ? ჯესი. უუ, სოფელი, yes. კათიემჯის ძროხების ფერმაქსეთ გააკეთე. არა. არა. მე ჩემ ძროხებს მაგას ვერ ვუზაობრად. მე უბრალოდ უკეთესი ის მაგ გეგმაში, ფერმის თემაში მინდა გავაკეთე. უცებ გამოიწვა საჭმელი და გავაგრძელებთ. ძალიან მიყვარხარ. რატო არ ვთამაშობ აბა შენი აზრით PUBG-ს? რომ მოსაწყენია. არავა ცხენი, როგორ ახარ? ესენი ავიღოთ. Yes. აი აი ვაფშე ყველაფერი უნდა მოუპარო ამ ვილიჯს. აქ ვიყავი. დადი ბიჭო. უფს. გისმენ იომა გისმენ. ოლეგი ეგეთები შენსკენ ბრატ. აბაჰე. კაი. ეს მაგ უკვე. ეს მეც გავაკეთე. 18 ბუმ კოკა და რკი. ხან მაგაზი მაგ ეგ თემა გავაგრძელოთ მერე. ყველაზე ხარ. ამ როცა საკმარისი ის გვექნება ენვილისთვის რა. თქვან კაცო ყოველას იდეა, ყოველას იდეა ახლა მე რა მე ყველაზე ხარ. თუ ვიღაცა ეგრე ფიქრობს შენზე, იფიქროს მერე რა მოხდა. ყველას ხوار მოეწონები. ეგ თემა არის და ეხ. არ არის აუცილებელი ყველას დაევას. ჩემზე რას ფიქრობ? არ ვიცი ვინა ხარ. YouTube-ენი ხა?
შენ განიკამ ჰარდკორი ერთად გადაიხებს. ვინ თავის არხზე აკეთებს, მე ჩემ არხზე ვაკეთებ. რატო? რატო, სიმონ? შენ თლიანად გადავიტან. ვა, ბარონ ნიკოლოს. აჰა, ახსენეთ და მოვიდა. როგორ ახარ? 12. შენდან ეკამ ჰარდკორი ერთად გადაიღე. ტექნობლეიდი როგორ არ ვიცი. შერატოს ფამა. ვიცი, ნიკა, შენ მოდერი არა გაქვს. What? Okay. ეს დაგჭირდება. Я ведь ничего, ничего. Асайка мне. Кითხარით ყველაფერი, მაგრამ არ გინდა, ხო, ისე ეგეც მართალია. ეგეც მართალია არის. ო ნიკა, ხო, შენ ნომერს მთხოვს კამანდა. რექსი ძალიან ისეთი სახელია რაღაც. აგრესიული. არა? კი, ანიმედან არის, კი რა, იქიდან, დესნოუტიდან. აჰა, აი დაგიწერა ნიკამ თავში ნომერი. არეკეთ. ჩაურიცხეთ. ესა ჭიროება. სიმბა. ძაღლის სახელი არის სიმბა. დობი. აი დაიცა. ეს ტი რაღაცა გავაკეთეთ. ჯერჯერობით დროებით. ვინ იტყუება? ვა, კაი კაცო. 5-9-7-3-2-3-4, მაგარი ნომერი არის. არა, ეხა თავის ნა. ეგარი. ლოკი მაგარი სახელია. ლოკი. ლოკი მომწონს ძალიან. ლოკი მომწონს ძალიან. ლოკი, სო, შევთანხმ. ლოკი. ლოკის ვარქმევ, დაიკიდეთ ის პოლი, დაიკიდეთ. აღარ მიცეთ ხმა. ლოკი. აბარე, ნეიმ ტაგი. ლოკის ცოლიც უნდა მოუყვანოთ, ოღონ, ხო იცი? ლოკი. შევთანხმებით, სო, ლოკი. სად არის? ლოკი ოდაკა. ეგ არის. ეს არის ლოკი. გავაკეთო ჩვენი პირველი ფერმა ხეების. რო აქ ადგილი მქონდეს. ძვალს პატარა თევზები დროპავენ. სალომე გაწერია და რავი, რო გამოვიცნო ანასტასია რო ქვია? თუ როგორ? Okay, let's go. Здорово, дату гурули. Кярда, Георгий гурули. А, скелетони! Цвали. Бевико. Цагло! Одака! Садари. Суга, садахар. Суга! Хвага виге цуга шени, сацахведи. Суга! Цуга! Ак шахვედი цуга? Ара. Цуга сацავიდა. Цуга! Цვარი მომიკლა. Цугам цვარი მომიკლა.
სუ გამცხარი მომიკლა. ამ რა. მოდი აქ. დაახვედი. დაჯექი ცუგა. აი. აუ. ესეც. შენც ესე და ხა თქვენ გამოიწვით. აი. ები გვინდა. საით გავაკეთ? აა, აქეთ იყოს. აქეთ ხიდის ის არა გვაქვს მაინც ყველაზე ხარტა. აქეთ გავაკეთებ პლატფორმას. ფენსები მინდა. მერე მინდა, მე მინდა ქვა. What's up? მაგო მაგარა პატარა კონძო როგორ გავიჩითო? გამიმართლა და გავიჩითე, არ ვიცი. CD გინდა. სუგა ნუ ატრაკებ. ფაკ. გავაგრძელოთ მოდი ესე. ესე გავაგრძელოთ. რის დახურვას? შევავსოთ მოდი. იყოფა ეს ჯერჯერობით. ასთვის. ხიც არ ვაშენებ, არა. მუზაც კაზე რამეს გააკეთებ? რავი, ჯერ არ მომიფიქრებია, რომ ავალთ მერე გეტყვი. ჯერ არავიცი, სიმონ. ვაი. დაწერე შეიდერის ლინკი, არ არის იყოს. ტესლას გავათამაშებ 1 მილიონზე, კი. ტესლას და ლამბორგინს ვაფშეო, ლამბორჯინი ხო აზოხად. არა, ამ ეპიზოდში არ ვაპირებ მაინკრაფტში დახურვას. საპლინგები სად არის? ეს ქნება აქ გავაკეთებ ხეებს. ჯერჯერობით ეგრე. ეხლა გვინდა ფერმა უნდა გავაკეთო, მაგრამ ფერმისთვის მინდა ხეები. ხეები გვინდა. ესენიც ავიღოთ. ნიკა გავიდა, შეიძლება. არ არის გამორიცხული. ორივე. ბიჭო, ეგ 400 რაღაცა რო არის ახლა ლაიქი. ეგ იყო 700-ზე თუ რაღაცაზე. სამჯერ და ჩამოვიდა. აჰა.